Spicole de cea mai întrebă, să că totuși bombar din soț, că nu se prede de servicii al primului cea mai întrebă. Rugur moartă, ales, strulie de ugrală, da, care vezi să vizită. Rășită de bursă, lui Ierona de Comisar Romantin Levna, mă bură de tot, au țin gaa, soț fles, chirită vie de averii, zindită. Sapcio taragetă vitrez, și do discursia, să nu vădă tara jocs cioli hafti, ce mă pădă în iubtul, nu vădă, ce stai și așa, ce vreau să ne vedem, vreți, nu Советская Пруссия сердечно приветствует вас. А сегодня и требуется. Халфу и халфу тратит. მოგესალმებით მეგობრებო, წელს ამერიკელი მწერალი, ჟურნალისტი, ავანგარდისტად შერაცხული უილიამ ბეროუზი არის იუბილარი, თებერვალში მას 100 წელი შეუსრულდებოდა. ბეროუზი პოპულარულია საქართველოშიც, ის განსაკუთრებით უყვართ ქართველ ახალგაზრდა მწერლებს და ისეთი შთაბეჭდილება იქნება, რომ მისი წერის სტილი უპირისპირდება ყველაფერს, რაც ჩვენს ლიტერატურაში შექმნილა და პირველ რიგში მწერლის როგორც სულის ინჟინრის როლს უპირისპირდება, როგორც მესიის და ავტორიტეტის როლს. Тоца ратомас არისო ბეროუზის სულის ინჟინერი. ნარკოტიკული თრობა და ოპიუმანია ხომ მასთან ადამიანის სულის იმშრის შესწავლას მოხმარდა, რომელიც ყველაზე ნაკლებადაა შესწავლილი, განსაკუთრებით საქართველოსია ნაკლებად შესწავლილი. გმირობა და ოსტატობა უნდა ამას ალბათ ნარკოტიკებზე დამოკიდებულმა მწერალმა შემოქმედებაში მოახდინოს ნარკოტიკებზე დამოკიდებულებისგან განთავისუფლება და ყველაფერზე მიჯაჭვულობისგან განთავისუფლება. წითელი ზონის მორიგი გადაცემის ჩაწერის დროს თბილისში შედარებით მიტოვებული და ასე ვთქვათ უპატრონო ადგილები ვეძებეთ. ადგილები, სადაც უწინ მარგინალიზირებული ჯგუფები იკრიბებოდნენ. აღმოჩნდა, რომ ასეთი ბევრი არ დაგვრჩა თბილისში. არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ დაგვრჩა, მაგრამ ყავს ადამიანები, რომელთაც უყვართ ბეროუზი და შეუძლიათ დიდ მწერალზე საუბარი. შოთა იათაშვილი და ტორესა მოსი, წერლები. ისინი საუბრებენ გადაცემაში ამერიკელ მწერალზე და მის ეპოქაზე. Reactions calling, recalling all active agents, recalling active agents, all recalling agents, active all, Brian Geisen, Hassan, Ice, Appling, Brian, in police, boardroom reports now are ended. Mr. Bradley, Mr. Here's your summons and melts into air. Recalling all active agents, all recalling, recalling active agents, all recalling active agents, active agents, recalling all agents. გვიანდელ ინტერვიუში წერს, ესე ამბობს, ჭუჭყიანი წიგნებიო, ნუ თავის თავსაც გულისხმობს და ამბობს, რომ ეს ჭუჭყიანი წიგნები არასოდეს არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, რომ განაპირობებდეს დანაშაულს. აი, ბევრი თვლის, რომ ასეთი წიგნები რაღაც უარყოფით ემოციებს ქმნის ადამიანში, აგრესიულობის და ამბობს, რომ მედია უფრო განაპირობებსო, და წაიკითხეთო, თქვა, ჟურნალ-გაზეთები რეებს წერენო და იმის მერე ნახეთო ის რე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი ლიტერატურის მიმართ ჯერ კიდევ ჩვენში არსებული დამოკიდებულება, რომ ეს ლიტერატურა რყმნის, აფუჭებს, ერეკლეს მოთხრობა მახსოვს დეისაძეს და ვთქვათ რა რეაქცია ჰქონდა იქ. სათაურის ის იყო, სათაურზე იყო ხო ძირითადად, ტექსტი არ ქონდათ წაკითხული, სულ სხვა რაღაცაზე იყო იქ. მან არის იმ მოთხრობაში არის ისა სააკაშვილმა რო გააკეთა ეს პატრიოტული ისა ბანაკები ხო, მაგ პატრიოტულ ბანაკებზია ის მოთხრობა. ანუ სათაურმა გამოიწვია შოკი. ხო, სათაურმა. მაგრამ აი ეს საბჭოთა ტრადიცია დარჩა ტექსტების მიმართ, რომ ტექსტში თუ არის უარყოფითი, ნუ ასე ვთქვათ ნეგატიური, მოდი ასე ვთქვათ, გრძნობები ან სამყარო გამოხატული, ეს სამყარო მოქმედებს ზუსტად ასე. ხატრული ნაწარმოების მიმართ დამოკიდებულება არის ესეც და ალბათ გიფიქრია და არაერთხელ გაგიგე, რას ვეუბნები ამ ხალხს, არ ვიცი. Thank you.
აქ თავარი ალბათ მაინც ჩემი აზრით ბეროუზი რატომ მიდის უკიდურესობამდე სწორედ იმიტომ მიდის უკიდურესობამდე რომ ის არ არის რომანტიკოსი ამ ყველაფრის როდესაც შეხარ მაგალითად ნარკომანის ნარკომანი ბიჭების რომანტიკოსი თქვათ ეს ქართულ მწერლებსაც ძალიან კარგად ეხერხებათ ხოლმე როდესაც საბჭოურ პერიოდშიც ახერხებდნენ ამას შემდგომშიც ახერხებდნენ ამას როდესაც რაღაცა ძალიან რომანტიულად ხატავდნენ ხოლმე ასეთი ადამიანების ცხოვრებას. ყოველ შემთხვევაში ხო ძალიან ისე საინტერესოდ, აი დამაინტრიგებლად ისე რომ მოგინდებოდა ხოლმე რომ რაღაცა შემძრვალიყავი იქ რაღაცნაირად მოგესინჯა ეს ყველაფერი, აი ეს ცხოვრების წესი და მთელი მისი ეს რაღაცა ძალიან ბევრი რომანი აქვს დაწერილი, ძალიან ბევრი მოთხრობა აქვს. წერს და ფაქტიურად ნარატივი მის მოთხრობებში, მის რომანებში ხო არ არის. ის სულ ანგრევდა ამ ნარატივს, საერთოდ ჭრიდა ხოლმე რაღაცა ჭრის მეთოდი ქონდა. ეს ტექსტ რო დაწერდა ხოლმე ფურცელს ოთხად დაჭრიდა ხოლმე, გადაალაგებდა ამ ყველაფერს, რომ ფაქტიურად რაღაცა ეს დარღვეულიყო, ეს ნარატივი, ყველაფერი დარღვეულიყო, ენობრივი ფორმები. ნარატივში ხედავდა ძალადობას? ძალადობას მე რაღაცაში ხედავდა, ახლა მაგამდე ნელა მივიდეთ, მაგრამ ესე იგი მთავარი რა იყო? ერთადერთი ნარატივი მაგას ეს ჰქონდა. ნარკომანია ყველგან ფიგურირებს და ყველგან ფიგურირებს იმიტომ, რომ ის ამის მაჩვენებელია, აი სწორედაც რომ ნეგატიური კუთხით არ უნდა. ძალიან ბევრი იწვალა და ბევრჯერ ეცადა რომ გამონძრალიყო და ამაში რომ არაფერი ლამაზი არ არის და არაფერი კარგი არ არის, რაღაცნაირად აი ეს არის. What happens to your perception? ხელოვნების აღქმას რა ემართება? Well, it's always to be remembered that უნდა გვახსოვდეს რომ ნებისმიერი სახის ოპიუმი ტკივილგამაყუჩებელია და ის ჩვენს მიერ რეალობის აღქმას ადუნებს. Perception of reality. What happens to your sexual? Ამ მოსდის სექსუალურ ლტოლვას. Practically not. ის პრაქტიკულად არ არსებობს. What happens to your appetite? საკვების მოთხოვნილებაზე რა გავლენა აქვს? It's ამისურულ სამცირებს. What happens to? როგორ ზემოქმედებს ადამიანის უნარზე გამომკლავდეს ყოველდღიურ კრიზისს? Nothing. არანაირად. Nothing whatever. Many ინგლისში ვიყავი, სადაც ჰეროინს ექიმების მეშვეობით ლეგალურად იღებენ. მათ შორის ბევრია ადვოკატი, ექიმი, ბანკის მოხელე. აჩ ეხება შემოქმედებით მუშაობას, აქ დაბეჯითებით შემიძლია ველაპარაკო ზემოქმედების შესახებ. შიშველი ლანჩის დაწერას ვერადრო შევძლებდი ოპიუმის ქვეშ რომ არ ყოფილიყავი. თქვენ უილიამ ბეროუზი დღემდე ნარკომანი ხართ? არა, არ ვარ. ახლა ამას არ ვაკეთებ, მაგრამ წლების განმავლობაში დამოკიდებული ვიყავი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნუ არის ეს ცნობა ოპიუმანის კულტურა, ლიტერატურა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სწორედ ოპიუმანის ლიტერატურა, ანუ ადამიანისა, რომელიც ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ წერდა. არა, მე ვფიქრობ, რომ აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამდენიმე ფრაზა არის, ასე ვთქვათ, გასაღები თითქოს ამ ყველაფრის. ერთი ეს არის, რომ ნარკომანი ხდები მოულოდნელად, ანუ შენ ვერ ხდები რომ ნარკომანი ხარ და მეორე ნარკომანია არის სიცარიელის შევსება. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ კაცმა მე ვფიქრობ რომ გაიაზრა საკუთარ გამოცდილებაში იყო ის რომ ის უბრალოდ ავსებდა სიცარიელს. აი ამ გაგებით ყველა ადამიანი არის ნარკომანი. ანუ ჩვენ ყველანი ვისებ სიცარიელებს და ამ სიცარიელების შევსება უბრალოდ ყველა ადამიანში ხდება სხვადასხვანაირად. ზოგი ამას ახერხებს დაუშვათ არა ნარკოტიკით, არამედ სხვა რაღაცით. ეხა უცოდ სპონტანურად გამახსენდა და დაუშვათ ლენონის თეატრი ბიცის სიმღერა All You Need Is Love. ანუ თითქოს ეს არის დასკვნა, რომ დაუშვათ ყველაზე კარგი შევსება არის შემავსებელი, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს არის სიყვარული. Love is all you need. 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 Love is all you need
ყველაზე უცნაური არის რომ ანუ ყველაზე უფრო ანტი ნარკომანები საბოლოო ჯამში გახდნენ ის ადამიანები რომლებმაც ეს საკუთარ ცხოვრებაში გამოცადეს გამოიარეს ან გაიარეს რაღაც კარიბჭე და რაღაც ფასეულობები ჩამოაყალიბეს. თუმცა არსან არ მოუწოდებს რომ თავი დაანებეთ ნარკოტიკს. არა, არ მოუწოდებს, მაგრამ ნარკოტიკის მიმართ დამოკიდებულების ასე თქვა წინააღმდეგია, ხო? აი როგორ აღხსნათ, ნუ პროგრესის იმედი აქვს, რომ ესე იგი ოდესმე ისე გამვითარდება მედიცინა, რომ ამ ადამიანებს უშველის. კი, თუმცა აი აქვე ზუსტად აი სიცარიელის შევსება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დავუშვათ აი ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ ნარკოპოლიტიკაზე რომ გადმოვიდეთ, რომელიც თითქმის იდენტურია აი იმ 50-იან წლების მიდგომების, არის ზუსტად ამის გაუაზრებლობა, რომ შეუძლებელია ადამიანი დააზღვიო იძულებით. ანუ იძულებითი მეთოდები, ის რასაც დავუშვათ დღეს ექსპერტები უკვე ხმამაღლა ლაპარაკობენ, რომ ეს აბსურდი, აუცილებელია ლიბერალიზაცია, აუცილებელია განსხვავებული მიდგომა. დავუშვათ, ეს ბეროუზმა უკვე თქვა ამ ფრაზით, ანუ ყველაზე მთავარი გასაღები დევს მაგაში. ჩვენთან სადაც არ არის დავუშვათ ჰობის კულტურა განვითარებული, ეს სიცარიელები არის ძალიან ბევრი ადამიანის ტვინში და ცხოვრებაში. აქ არის უკვე ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეს დავუშვათ არ არის მარტო ერთი სახეობა ნარკოტიკის რა, ჰეროინი ან LSD ან რაღაც ამ ამფეტამინები, ანუ თავარი არის რომ შეიძლება ძალიან მახინჯი რაღაცით შეავსო, ან დავუშვათ აგრესიით შეავსო, სიძულვილით შეავსო, ან ჩვენ ამაში ვცხოვრობთ. რეალურად ეს სიცარიელები უსება რაღაცა გამოგონებით დავუშვათ მტრების, რომ აი ვიღაცას უნდა რომ საქართველოს ერთთავობა წაგართვას იყიდოს, ან ეს ყველა ეს ხალხიც ნარკომანი, ან უბრალოდ ისინი ამ სიცარიელებს უსებენ ამ ტიპის ნარკოტიკით, რომელიც უფრო საშიშია ალბათ. ხუთი შვილის მამა. მოგესალმებით ქართველებო, გენაცვალეთ. მე თქვენთან ერთად გავიზარდე და მოვდივარ. ჩემ თაობას, ვინც აქ ავარ, ახალგაზრდობა არ გქონია, სულ ბრძოლაში ვარ, სულ უშუქობაში, სულ შიმშილში, ერთი მოღალატეს მეორე მოღალატეს ცვლის, თელმა საქართველო მიწოდა, ვის ოჯახში იზრდებოდა მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ შეცდომაში შეგვიყვანეს და სულ ნიშას სახლში დაგვამხეს. როგორი სიყვარული იციან, მე დღეს მთელი დღე მიდის პროპაგანდა ტელევიზიით და მე მინდა მათ უთხრა. ქართველი ხალხი ავკარგიანი ხალხია და არ ივიწყებს. ჩვენ კარგად გვახსოვს, როდესაც ცისფერ დონეცეს ყური აუწია ერთ-ერთმა პარლამენტის წევრმა, თუ როგორ დაუდეთით ქართველი ხალხი. რა გვინდა, ცისფერობა გვინდა? გინდა თანამშრომლებო, ცისფერი შვილები? გინდა პიდარასტები საქართველოში? დაიცავით მაშინ, დაიცავით. ბევრი ამბობს, რომ აი როცა უნდა თქვა გაამართლონ რაღაცაზე თავიანთი მიჯაჭვლობა, მაგალითად ნარკოტიკზე, მიდის ხოლმე რომანტიზაცია მთელი ბიტნიკების და პირველ რიგში ბეროუზის, რომ ამბობენ, რომ აბა ბეროუზი გაგიგია ალბათ და ბაძავენ ასე. კი, მაგრამ თუნდაც წინა სიტყვაობებშივე წერს ხოლმე მაგი ამ თავის რომანებში, თუნდაც იგივე ეს ყველაზე მისი ცნობილი რომანი რო ავიღოთ, შიშველი საუზმე, პირდაპირ ლაპარაკობს ამაზე და თვითონ ძალადობას რაც შეეხება, ძალიან საინტერესო რამ არის, რომ ესე იგი აი ანტი утопис ნიშნები არის ამ რომანში და სხვაგანაც არის. უცურ პოულო ბექიმო, ეგრევე ერთიპოვი. ჯანდაბას გული გაუჩერდა. მოკეტე რა. გარშემო მიმოიხედავს და რეზინის სატუმს აიღებს. ტუალეტების დასაცლელად რომ იყენებენ. სატუმს პაციენტს მიუშვეს. გაკვეთეთ, ექიმო ლიმფ, გულის მასაჟი უნდა გაუკეთო. ექიმი ლიმფი მხრებს აიჩეჩავს და განაკერის კეთებას იწყებს. ექიმი ბენუეი ხელსაწყოს უნიტაში რეცხავს. სტერილიზაცია არ უნდა გაუკეთდეს, ექიმო? ნამდვილად, მაგრამ დრო არ იქნება. ექიმი აკვირდება ასისტენტი პაციენტს როგორ კვეთს, თვითონ კი სატუმს ისე ამოიდებს, თითქოს მფრინავი ცოცხი იყოს. ის ცდილობდა ანტიუტოპია დაეწერა ხოლმე. ანტიუტოპიას ვერ წერდა, ანტიუტოპიის რაღაცა ფრაგმენტები არის აი ამ ნარატივ დარღვეულ ტექსტებში.
და სხვათა შორის აი რო ავიღოთ კლასიკური ანტიუტოპიები, ხო, ორუელის 1984, ოლდოს ჰაქსლი რო ავიღოთ, სხვები, ყველგან როგორ კეთდება ანტიუტოპია. ისინი აგებენ სტრუქტურას, ესე იგი ტოტალიტარიზმის სტრუქტურას აგებენ თავიდან ბოლომდე. აი, როგორ უნდა იყოს აგებული და როგორ უნდა მუშაობდეს. აი ეს ტოტალიტარიზმის სტრუქტურა და ბეროუსთან არის პირიქით. სწორედ აი ამ ტოტალიტარიზაციას აკეთებს, ესე იგი მასთან დემორალიზაცია. Play it all, play it all, play it all back. Pay it all, pay it all, pay it all back. Listen, the word comes before English, American, German, French. The drain and mines are arsenic for all. Now the bones went, use never you have your light. All of you, all, green people, crab people, blue heavy metal people, compliments of Mr. Burroughs for the heavy metal gimmick. Egali, მნიშვნელოვანი რომ არისო მხოლოდ ლიტერატურა, ანუ ამ ლიტერატურამ მე გავლენა მოახდინა ცხოვრების წესზე, ცხოვრების წესის ცვლილებაზე, მთლიანად ამერიკული. არა მარტო ამერიკული, იმიტომ რომ რეალურად გაცდა ამერიკის ფარგლებს მნიშვნელოვანი. და პრინციპში დღეს უკვე ან ბევრი ფორმა ჩვენს ევროპაში არის მეინსტრიმული და ან ყოველდღიური. თუმცა მაშინ ელიტა იყო. მაშინ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეხა პრინციპში რომ ავიღოთ, ხო, ომი მითხოთ ესეთი მასშტაბის მეორე მსოფლიო ომი იყო სერიოზული კრიზისი. არა მარტო დაუშვათ სამხედრო ეკონომიკური თვალსაზრისით, კულტურული თვალსაზრისითაც კრიზისი იყო. მითუმეტეს რომ ამას იმუძღოდა კიდე პირველი მსოფლიო ომი, რომელიც ასევე ძალიან დიდი კრიზისი იყო და გარკვეულწილად შეიძლება ვთქვათ, რომ პრინციპში თითქოს კაცობრიობამ პირველი ომიდან ვერ გამოიტანა დასკვნა. და აი ბიტნიკებმა თითქოს მოახერხეს გარკვეული დისტანციიდან აი ამის დანახვა და გახსნა პროცესის. და შიგნიდან დანახვა აი ამ რაღაცეების, რაც დაუშვათ ითვლებოდა არაკორექტულად მანამდე, რასაც ერიდებოდნენ დაუშვათ მწერლები, რაც იყო საზოგადოებისთვის ტაბუირებული, თითქოს აფეთქება მოხდა. Burroughs began exploring Times Square. I said to see the lumpen population. He was interested in the different varieties of the bars. He met Herbert Hunky, and Hunky was living around Times Square, practically on the street. He'd come strolling down the street with books under their arm. We thought you had some kind of secret knowledge. It was just good, healthy activity in a funny way. We'd pick up some grass smoke and observe the phenomena of the red light over the roof combs of the buildings that indicated some kind of apocalyptic end of millennium consciousness. These are all justifications. For what? For ამერიკაში როგორი ცენზურა იყო? ამერიკაში იყო სერიოზული ცენზურა, ამას წელს კიდე ცკინსბერგი შესავალში, ჯანკის შესავალში. ბეროუზზე, ხო, რომ ანუ წიგნის გამოცემისას იყო სერიოზული პრობლემა, ანუ აქ იყო კანონმდებლობასთან სერიოზული შეჯახება, იმიტომ რომ პრინციპში მარიხუანის ხსენებაც კი შეიძლებოდა ჩათვლილიყო პროპაგანდად, ასე ვთქვათ, მითუმეტეს მთლიანი პროცესის ესე გახსნა და შიგნიდან დანახვა. Jack, got a couple of square questions, but I think the answer would be interesting. How long did it take you to write On the Road? 3 weeks. 3 weeks? That's amazing. How long were you on the road itself? 7 years. 7 years. Yeah, I was on the road once for 3 weeks, and it took me 7 years to write about it. Or the other way around. I've heard that you write so fast that you don't like to use regular typing paper, but instead you prefer to use one big, long roll of paper. Is that true? Yeah. When I write narrative novels, and I want to change my narrative thought, I keep going. სკერვაკის გზაზეც არის რაღაც ძალიან გულწრფელი. თუმცა ამ გულწრფობას კიდე ერთი სხვაობა აქვს, რომ დაუშვათ სხვა ასე ვთქვათ ბიოგრაფიულ წიგნებთან შედარებით თითქოს
ავტორები მეტად ახერხებენ რომ იქნნენ პერსონაჟებად. ანუ ეს ამბავი თითქოს არც არის რეალური. ანუ კი ხვდები რომ რეალურია იცი რომ ეს ადამიანმა საკუთარი გამოცდილებით დაწერა, მაგრამ რაღაცნაირად ახერხებენ გარკვეულ დისტანცირებას. და ამიტომ უფრო ახმადი ხდება და ამიტომ უფრო მუშაობს. ამიტომ უფრო არ არის პროპაგანდისტული. ამიტომ უფრო არ არის პროპაგანდისტული არც ერთ ხასიათს, იმიტომ რომ ჯანკის რო კითხულობ იქ არ არის არანაირი ასე ვთქვათ მოწოდება რომ არ მიყვეთ ამ გზას, არ მიყევით ამ გზას, ანუ ადამიანი ყובה თითქოს უბრალოდ რაღაც ამბავს. ყოველგვარი დამოკიდებულების გარშე. ისე თითქოს თვითონაც არა აქ აი ამ თავისივე წარსულთან დამოკიდებულება და ეს ხდის უკვე ძალიან ახლოს. The vegetable serenity of junk settled in his tissues. His face went slack and peaceful and his head fell forward. Danny the car wiper was on the nod. საც უმუდამ აი ამ ფენაში იყო ნარკომანების ლუმპენ პროლეტარიატის თუ რა ვიცი აი იქ ხედავდა ბურჟუა მაინც ბურჟუა იყო ბურჟუა იყო ხო და ანუ არ ქონდა პრეტენზია იმას რომ თვითონაც ამ წრის შვილია თუ ქონდა რაღაც ნაწერებში ყובה ამ თავის ამ ბურჟულ ბავშვობაზე და მშვიდობიან გავითომ ლამაზ ბავშვობაზე მაგრამ მე კი როდესაც უკვე ხდება აი ამ გარემოში უკვე ის გარემო აღარ არსებობს ხრება მის მაგრამ იმ გარემოს რომანტიზაციასაც როგორც შეიძლება არ ახდენს შერჩა უბრალოდ იქიდან მას მოძდევს ეს მანერები ეს არისტოკრატულობა ეს ყველაფერი რასაც ესე იგი ამ რიგითი რაღაც სადღაც ქვედაფენაში გაზრდილი ადამიანისგან გამოირჩევა ამაზე წერს სულ მუდამ და სულ ეს იგრძნობა მის ნაწერებში და თვითონაც ეგეთი იყო ხო Who are you? I'm Tony. Who are you? I'm Bill. Where are you, Tony? I'm in London. Bill, where are you? I'm in a 1920 movie. Ask the pre-clear to be a foot behind his head. If he does, make him go back further. Then up, then down. Practicing placement in space and time. Ask the pre-clear to locate the inside of his forehead. Ask him to put a pressor beam against it and push himself out the back of his head. რადგან ახსენენ 20-იან და 30-იან წლებში მნიშვნელოვანი ალბათ ბეროუზის ცხოვრებაში ის რომ გავიდა ამ ამერიკული ჩაკეტილი სივრციდან. ამერიკელებს ამბობენ რომ თავიანთი თავის გარდა ხშირად არაფერი აინტერესებს, საერთოდ ქონიათ სხვა პლანეტა, ერთი პლანეტა და ასე შემდეგ და დღემდე სხვაჭო. წავიდა ვენაში, ვენა ალბათ მარტო მნიშვნელოვანია, რომ ფსიქოანალიზ გაეცნო. რაღაც ცვლილებები ნახა ცხოვრებაში, ხო? აი ეს მოგზაურობის სურვილი, რომელიც მათ ჰქონდა, თავმარტო ამერიკულ სივრცეში, არამედ ზოგადად. ამან ალბათ იქონია მას დიდი გავლენა. რა თქმა უნდა, ანუ თავისთავად აქ უკვე ყალი ეთქობა, რომ ამას არც ეს ჩაკეტილი ადამიანი, ანუ რაღაც ერთ კონკრეტულ კულტურაში ჩაკეტილი ადამიანი. ამიტომაც არც აქ ის, ანუ რო კითხულობ, ხვდები, რომ ეს არ არის რაღაცა ტრადიციებზე დაყრდნობილი თხრობა. ეს მე აისახა უკვე თავისთავად აისახა და უშუალოდ სხვა მხარეებშიც, ანუ თუ გავითვალისწინებთ, რომ ბეროუზმა, გინსბერგმა და პერუაკმა გავლენა მოახდინეს ახლა ბობ დილანზე, ჯონ ლენონზე, იუ2-ზე, კინგ კრიმსტონზე, ანუ ამ ეპოქაზე ზოგადად, ან და მითუმეტეს ეს დღევანდელობაში ამის გამოძახილს ხედავთ, იმიტომ რომ დღევანდელი დამოკიდებულებები პრინციპში ვერ ფორმირდებოდა რო არ გაელო ამ ცივილიზაციას და უშუალოდ ეს ეტაპი აბსოლუტური გახსნილობის. ეხლა საქართველოსეც ხო აი ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ ვართ სადღაც 50 ამერიკულ 50-იანებამდე ეპოქაში.
ნუ ჩვენ ვართ ეხა ზუსტად დასაძლები გვაქვს ეს შიშები, ფობიები, დავუშვათ წინასწარი განზრახვები, რომ დავინახოთ პრობლემები და ანუ შევძლოთ რეალური ცხოვრება. Let us say generation after mine after all Telitaoba magalitat Bob Dylan-i Kerouac-is poeziit Mexico City Blues-it iqo shtagonebuli 20 წლის წინ ოდესაც Rolling Thunder-is საკონცერტო ტურზე მუშაობდით რომელსაც Bob Dylan-i ხელმძღვანელობდა Kerouac-ის საფლავზე წავედით მე მისი Mexico City Blues-ი მქონდა თან We went to Kerouac's grave and I had pulled out a copy of this Mexico City Blues book Dylan picked it up and started reading from it on camera. Dylan Malexis kitkva daiqo. Ashim kitkhe. Am nazarmoebze ra itsi metki da mitkhra es aris tsigni romlis gamots poeziy dauinterestio. 1959 წელს ვიღაცას მიუცია და თავში ყველაფერი გადაუდრიალა. როცა ვკითხე თუ რა მოუვიდა, მიპასუხა: ეს იყო პირველი პოეტური კრებული, რომელიც საკუთარ ენაზე მელაპარაკებოდა. ეს იყო ცოცხალი ამერიკული ენა. ვიღაც თავს არ გაჩვენებდა, რომ ნამდვილ პოეზიას ქმნიდა, არამედ ნამდვილ ენაზე გვესაუბრებოდა. Oh, making believe he was writing poetry. Vitnikevs ro daubrundet zogadat sheni azvit es randomnat nishnolovani qo titon amerikuli kulturistus es iqo uarqopa qela pris rats manamde daketda amerikul kulturashi da ampukhi iqo tu es iqo logikuri shedegi amerikuli literaturis ganvitarebis saert albat logikuri iqo იმიტომ რომ ესე იგი ეს ტაბუირებული თემები და ეს მარგინალური სივრცეების ათვისება ამერიკულ კულტურაში დაიწყო ხო ელემენტარულად ჰენრი მილერი რო ავიღოთ მაგრამ ჰენრი მილერთან ძირითადად იყო მაინც აი ეს სექსუალური ცხოვრების ღიად ჩვენების ბეროუსთანაც იყო Tom over here in this corner კუთხეში რამდენიმე ფოტო მაქვს, რომელიც ამ ადგილას სპეციალურად დავკიდე მათთვის, ვისაც უნდათ შოკი განიცადონ. ეს ის ხალხია, რომელსაც ჩემი აბაზანის კედლების შესახებ ბევრი სმენია. გარშემო რომ მიმოიხედოთ, განსაკუთრებით უხამს ვერაფერს დაინახოთ. უფრო მეტად უცნაური რამეები შეგხვდებათ. ეს განზრახ დაუკიდე იმ ადამიანებისათვის, ვისაც ბინძური რაღაცეების თვალიერება უყვარს. Here's a wonderful Zen story. ეს ნახატი ბერზეა, რომელსაც როში ბობო ერქვა. ინგლისურად მისი სახელი ჟიმაობის ოსტატს ნიშნავს. სათაურმა არ უნდა შეგაცდინოს. ეს არ ნიშნავს მაინც და მაინც იმას, რაც შეიძლება ხალხმა იფიქროს. მაგრამ ერთი რამის თქმა კი შეიძლება, ჟიმაობის ოსტატზე კერძოდ კი იმის, რომ ეს ჟიმაობა განსაკუთრებულია და განსხვავებული იმისგან, რაც აქამდე ყოფილა. ასეთი პროცესი მარტო ამერიკულ ლიტერატურაში ხო არისო, თქვათ იგივე ფრანგულ ლიტერატურაში, ფრანგულ ლიტერატურაში სამი საუკუნის წინ იყო, ხო? უბრალოდ ამერიკულმა დააგვიანა. ხო, რატომღაც გონიათ რომ რაღაცა ხო ისეთი განსაკუთრებული მოხდა, იმიტომ რომ თქვათ იგივე თუნდაც მე-20 საუკუნეში უფრო ადრეც ხო ჟორჟ ბატაი იყო ხო ესეთი რომელსაც უფრო ფილოსოფიური მიდგომა ჰქონდა. ამ ყველაფერს სხვანაირად ფილოსოფიურად ხარშავდა ხოლმე და მისი ეს მოთხრობები შეიძლება ითქვას რომ რაღაცა ესეთი კონცეფციებივით არის. გამოდის რომ წერალს, კარგ მწერალს მაინც დანაშაულისგანც დააქვს როცა წერს. წერლების უმეტესობას ეს გაცნობიერებული არ აქვს. მაგრამ მე ვფიქრობ საქმე გვაქვს ღრმა დანაშაულისგანც დასთან. Faire le contraire de travailler. Cela ça ne semble pas très logique. Тоцацер არ მუშაო. შეიძლება ეს ძალიან ლოგიკურად არ ჟღერდეს, მაგრამ მაინც ყველა სახალისო ციგნი სამსახურთან ჭიდილის ძალისხმევით შეიქმნა. სხვათა შორის ახლა უწფელად რო გითხრა, ბიტნიკები რო ავიღოთ ყველა, მაგალითად კერუაკი, გინსბერგი, ჩემთვის მაგალითად ისინი უფრო წერლები არიან ჩამოყალიბებული რაგაგებით, რომ აი თქვათ ჯიზბერგის ელემენტარულად აი ეს ხმული რო ავიღოთ აი იქ რაღაცნაირად ლაკონურად
მთელი ეს პრობლემატიკა რა ხდებოდა მაშინ სახელმწიფოებრივ დონეზე ის ძალადობა სახელმწიფოს. კი, ეს ყველაფერი თუნდაც იმიტომ რომ ეს რამ გააჩინა მთელი ეს მოძრაობა ჰიპსტერები, მერე ბიტნიკები, ჰიპები ამ ომებმა, ამერიკის ომებმა, ჯერ კორეასთან, მერე ნუ ახლა ის უკვე დაგვიანებული იყო, მაგრამ მერე უკვე არსებობდა ხო უკვე ძლიერი ეს მოძრაობა და მერე უკვე ეს ვიეტნამთან ომი იყო. And then their affiliation with the political მერე იყო ასოცირება პოლიტიკურ აქტივისტებთან და იმ ყველაფერთან რაც 60-იან წლებში ხდებოდა, თუმცა თავდაპირველად ბიტნიკები აპოლიტიკურები იყვნენ. სხვები ვინც პოლიტიკურად იყვნენ განწყობილები, ბიტ მოძრაობას ბოლომდე გაყვნენ. კერუოქს თითქოს იმ თავითვე არ ქონია ამ ყველაფრის მიღების სურვილი. დიახ, ეგრე იყო. ის სრულიად აპოლიტიკური იყო. არ მგონია ოდესმე რამე დემონსტრაციაში მიიღოს მონაწილეობა ან პეტიციისთვის მოეწეროს ხელი. მაგრამ მან წამოიწყო ეს. როგორც იესო ქრისტემ თქვა, თავიანთი ნაყოფით იცნობთ მათო. უარყოფით კი არა. ძალიან საინტერესო არის ხო როგორ იცვლებოდა ცენზურასთან მისი დამოკიდებულება და თქვა ძალიან წინააღმდეგობრივი ხო? და ისევ და ისევ აი ეს პრობლემაა, რომელიც ჩემი აზრით ჩვენთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, მხატვრული ტექსტი, მხატვრული ტექსტის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება. მე შოთასოვურსენ ერეკლე დეისაძე და ნუ რეაქცია რომელიც იყო, მაშინ ზუსტად ეს იყო, რომ ადამიანები ვერ ანსხოვებენ ერთმანეთისგან მხატვრულ ტექსტს და რეალობას. და იგივე იყო ამერიკაშიც. კი, რა თქმა უნდა, ამერიკა ეს ძველი, ასე ვთქვათ, ძველი დამოკიდებულება, რომელიც პრინციპში დღეს უკვე თითქოს დაძლეული არის იქ. იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ ამას ძველი გზა გაიარეს, მაგრამ ჩვენთან ეს პრობლემა ძალიან არის, იმიტომ რომ არა მარტო მაში, როდესაც დავუშვათ ამბობ, რომ მე ვწერ რაღაც ბიოგრაფიულს, ჩემი გამოცდილებას დაყნოთ, არამედ მაშინაც კი, როდესაც პირველ პირში მიდის თრობა. შეუძლებელია რომ პირველ პირში ყვებოდე და ადამიანებს არ გაუჩნდეთ განცდა, რომ შენ წერ შენ თავზე. ან ამ დროს სინამდვილეში, როდესაც ავტორი თავის ფატულ ტექსტში თუნდაც ახსენებს თავის სახელს და გვარს, ის სახელი და გვარი თვითონ არ არის. ანუ გამოგაქვს, ასე ვთქვათ, შენი თავიდან რაღაც ნაწილი და აქცევ პერსონაჟად და მას სამუდამოდ ემიჯნები. ანუ დავუშვათ რუკასა და ტერიტორიაში უელბეკი კვდება თავისივე ნაწარმოებში ძალიან უცნაურად და ამას გამბედაობა ჭირდება, იმიტომ რომ შენ ზუსტად იცი, რომ როდესაც შენ თავს მიიყო ამ პერსონაჟამდე, ანუ გააპერსონაჟები, შენ თავში ეს რაღაცა უცნაურად მოკვდება სამუდამოდ და მასთან საკუთარ. მაგრამ კითხველის დამოკიდებულება ჩვენთან, ნუ ეს ძართულია, იმიტომ რომ პირდაპირ ლიტერატურისგან ელოდება, რას ელოდება ლიტერატურისგან? კითხველი დღემდე ელოდება ლიტერატურისგან ჩვენთან იმას, რომ მან უნდა ისწავლოს რაღაც და ამ დროს შეუძლებელია ისწავლოს ლიტერატურიდან რამე. ანუ უბრალოდ შეუძლებელია ლიტერატურაში ავტორმა ნამდვილ ლიტერატურაში რამე ისეთი სქემა არსი ჩადოს, რომელსაც მე შენ ფორმულად აიღებ, დავუშვათ, ჩაიდებ ჯიბეში და როცა დაგჭირდება გამოიხენ. ეს აბსოლუტური სისულელეა. ბეშეთის მშენებლობის საკითხი ღია დარჩა და მისი საბოლოო გადაწყვეტისთვის ინტელიგენციასთან შეხვედრები კიდევ გაგრძელდება. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა ბათუმში მწერლებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ვიძინა იმანიშვილი აცხადებს, რომ საკითხი ბრთხილ დამოკიდებულებას მოითხოვს, რათა საზოგადოების არც ერთი ნაწილი გულნათკენი არ დარჩეს. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრით კმაყოფილი არიან მწერალთა კავშირის წევრები. ისინი აღიარებენ, რომ მეჩეთის მშენებლობის საკითხი საზოგადოების ინტერესების გათვალისწინებით უნდა გადაწყდეს. საზოგადო მოღვაწეებმა დღეს პრემიერ-მინისტრისგან მწერალთა კავშირის შენობის რეაბილიტაციის დაპირება ეს მიიღეს. საუბარი როგორც მწერალთა კავშირის წევრები ამბობენ, სტიპენდიების დანიშნვასაც შეეხო. შეხვედრა ხონდა ძალიან საინტერესო. ინტელიგენციასთან, წერლებთან და პოეტებთან ხონდა ძალიან. აი მე პირადად მოხიბლული ვარ შეხვედრით. მე ვნახეთ დღეს ძალიან ბევრი გულწრფელი, არა მარტო პოეტი და მწერალი, ძალიან ბევრი გულწრფელი მოყვარული საკუთარი სამშობლოს და კარგად რო იცის დაჯილდება ჩვენს ქვეყანას. მეჩეთს ვიმჯილეთ, კარგად ვიმჯილეთ, ყველაფერზე კარგად ვიმჯილეთ და კარგადაც შევჯილეთ. შემდგომ რაუნდზე შევჯილეთ და რა გადაწყვეტილებაზე დრო უნდა ამას კიდევ ვიმჯილებ და გავამჯილებ. კიდევ ვიმჯილებ. აუცილებლად გქონდა შეხედვა კიდე. ჩვენს ხალხი არა ვართ, რომ ჩვენს ის დახორც ვაწყენინოთ, მაგრამ არც ის ხალხი ვართ, რომ რაღაც ისეთი რაც შეიძლება მომავალში სამშობლოს დაგვიზიანებს, რომ ესეც ძველად დავთვალოთ. მე ჯერა რომ ჩვენ საერთოდ ვიყოთ ყველანი, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ერთი ქვეყნის შეგვიძლია. პერუსის ნიქსონი არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მტრის ხატი. და სხვათა შორის
არ ვიცი რა სერჩო და უზველს აქვს ერთი ჩანართი აქვს ერთ რომანში ესეთი ინაუგურაცია ესა რუზველტის ინაუგურაციის შემდეგ და აღწერილია რაღაცა აბსოლუტური кошмари, როდესაც ეს რუზველტი ამ ბიუროკრატებს ყველას მინისტრებს ყველას გაყრის და ფაქტიურად რაღაცა ესეთი ნარკომანები, რა ვიცი, არანორმალურები, გიჟები, აი ეს ხალხი მოხავს სახელმწიფო სათავეში. ხო, ну რაღაცა ესეც სწორედ ის არის შეიძლება რაც დავიწყეთ და რაზეც ვილაპარაკეთ, რომ დემორალიზაციის ის რო ქონდა, ამ ტოტალიტარიზმი შეიძლება დემორალიზაციით გაკეთდეს. Would you call that a good grouping? What? Would you call that a good grouping? It's not a good, you know. სხვათა შორის წერა მას შემდეგ დაიწყო, რაც ეს ცოლი შემოაკვდა. ეგეც ალბათ ის იყო, რომ თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო. და პრინციპში ეს ყველაფერი იყო რაღაცნაირად ძალიან ერთმანეთთან იყვნენ კავშირში. ძალიან ბევრი რამ ალენ გინზბერგმა დააძალა. დაეხმარა რომ გამოეცა ბევრი რამ თვითონ ტექსტებში რაც არის და რაც შეიტანა უბრალოდ მიმოწერა იყო მათ შორის და მე ეს ყველაფერი გადადიოდა ტექსტებში. ანუ მე რაღაცნაირად მიჭირს მათი რაღაცა გამოცალკევება. იქ კერუაკი ცალკე, ის გინზბერგი ცალკე, ის ცალკე. რაღაცა მაინც ხო ერთი ჯგუფი იყო, თუმცა სტილისტურად და რაღაცნაირად აი ხელწერებით მაინც განსხვავდებოდნენ ერთმანეთს, ერთმანეთისგან და აი ეს განსხვავებები ყველაზე ავანგარდულია, თუ შეიძლება ასე ითქვას, ესა ბეროუზი შეიძლება მაგ მხრივ ვიფიქროთ ჩვენ, რომ მოახდინა ძალიან დიდი გავლენა, იმიტომ რომ არ ვიცი, როდესაც უკვე მე მოვიდა აუცი ეს ვორჰოლი, ეს ყველაფერი, მათ ეს ყველაფერი, ეს მისი წერის დაგლეჯილი წერის მეთოდები, ძალიან ბევრი აი ის გახსნილი თემატიკა, რაც უკვე მან ბოლომდე გახსნა. Can you tell me what chicken fried steak actually is made out of? Well, it's just a thin slice of steak. Breaded and fried very quickly. Why does it taste like mush? Well, it depends on what they start with, how it tastes. Oh, right. What I particularly like is the biscuits and gravy. Right. Gee, I never had a chicken fried steak. That sounds like a great idea. We can go to the Alamo Cafe anytime you want. Really? It's actually a steak. Yeah, we like all these guys. It's not really a steak. It's sort of a tenderized steak. Oh, really? No, they give you a big chicken fried steak and a big thing of mashed potatoes and a big thing of some kind of beans or peas and stuff. Oh, that you sounds sort of really slop great. It up with a spoon and stuff. Well, mashed potatoes and beans are my favorite. Maybe. კი თქვა კერუაკი წერდა ამაზე, გინზბერგი წერდა ამაზე, მაგრამ ისინი მაინც იყვნენ აი ბოლომდე სხვანაირად, როგორც მწერლები კრავდნენ ამ ყველაფერს და
ის იყო რაღაცნაირად ბოლომდე გახსნილი. ის წერდა ის სადღაც ერთი რომანი როდის ვთავრდებოდა მეორე საიდან იწყებოდა. რაღაცა თითქოს ერთი მთლიანი გადაბმული ნაწერი არის და მეორე დაგლეჯილი და მეორე რაღაცნაირად სხვადასხვანაირად შეწებული და აწყობილი და ამიტომ მას ჰქონდა ერთი თავარი რაღაცა ალბათ მიზანი რომ ბოლომდე ყოფილიყო გახსნილი. აი ეს ბოლომდე გახსნილობა და ბოლომდე აი უცხელობა. ხო, უცხელობა არის ალბათ მისი აი ეს მნიშვნელოვანი მომენტი და ის რომ სწორედ არ არის ის სად ამ თავის ჭუჭყში, რასაც აჩვენებს ამ ჭუჭყიანობაში, ჭუჭყის პროპაგანდისტი არ არის. ზოგჯერ მეკითხებიან ახალგაზრდებს რამეს ხომ არ ურჩევდი, რამდენიმე მარტივ გაფრთხილება შემოგთავაზე. ურას უდეს ჩაერევით გოგოსა და ბიჭის ჩხუბში. სიფრთხილით მოეკიდეთ ბოზებს, რომლებიც ამბობენ, რომ ფული არ უნდათ. In the long run these are the most expensive. ძალიან კარგადაც უნდათ. სინამდვილეში ეგენი გაცილებით ძვირადღირებული ბოზები არიან. თუ კი რელიგიურ ნაბიჭვრებთან აპირებთ საქმის დაჭერას, ხელწერილი მოსთხოვეთ. მის სიტყვას ნეხვის ფასიც არ აქვს. გადაგდება ღმერთმა დაამუღამებინა. თუ ტიპთან გაიჩითეთ, ვისთანაც თავს ისე გზნობთ თითქოს სისხლის მეოთხედს კარგავდეთ, იქაურობას გაერიდეთ. ეგეთი ტიპი ისევე არაფერში გარგიათ, როგორც მავნე ანემია. აქ სიტყვა ვამპირის გაგონება ალბათ არავის გესია მოუნებათ. ზრუნვა პიარის გაუმჯობესებაზე. ურთიერ დამოკიდებულება, აი მთავარი სიტყვა. გასხივოსნებული ურთიერ დამოკიდებულება. ცხოვრება მთელი თავისი მდიდრული მრავალფეროვნებით. ცოტა აიღე, ცოტა გაიღე. თუმცა ვამპირული პარეზის ულმობელი სიტუაციიდან გამომდინარე, ისინი ყოველთვის იმაზე მეციღებენ, ვიდრე სჭირდებათ. მისი ცხოვრება თუ არის რომანი, ანუ თუ ამას ყველასვე ეკითხება ხოლმე, მისი ბიოგრაფია თუ არის უკვე წიგნი. არა, მე ვთვლი, რომ შეუძლებელია შენ, ანუ შენი ცხოვრება იყოს რომანი და შენ მე რომანი დაწერო. ანუ ჩემი გასახედიდან ავტორი ყოველთვის დგას რაღაც წერტილში, საიდანაც ეს ყველ დინება მიდის. რა თქმა უნდა, არსებობს მონაკვეთი ცხოვრებაში, როდესაც შენი ამბავი გადახდება, მაგრამ სინამდვილეში ამ ამბავზე არასოდეს არ წერ. ანუ ზუსტად ეს არის, რომ მან თავისი ამბავი გამოიყენა იმისთვის, რომ დაეწერა მხატვრული ტექსტი. ამ ამბის დაწერის მერე ეს ამბავი აღარ არის მისი. ანუ სამბავი იქნება სხვისი. გაემიჯნა. და გარკვეულწილად ბეროუზი იყო კიდეც ისეთ პერსონა, რომელსაც მაინც და მაინც არ ახასიათებდა დიდი მანჯვაგრეხა საზოგადოებასთან. ანუ ეს სამყარო, ეხლა ჩვენ ავირჩიეთ ასეთი წერტილი, ხო, სალაპარაკოთ და სამყარო, რომელიც ასეთი ბევრია, ბევრი წერტილი, რომ ეძებოთ თბილისში და თბილისის გარეთ ხო ბევრია და ბევრია. მაგრამ არა ისახება ლიტერატურაში, ან ყოველ შემთხვევაში კულტურაში. ან თუ აისახება, რაც შეთამ თქვა, აისახება ძალიან იდეალიზირებულად, შეიძლება ასე ითქვას, და ნარცისულად და რომანტიულად. ეთანხმები ამ მოსაზრებას და ანუ ჩვენ არ გვყავს ბეროუსი, არ გვყავს ეს ხალხი, რომელიც შელამაზების გარეშე ამ პირიქით ასე ასახავდნენ ამ სამყაროს. ჩვენ პრინციპში ჩვენთან მაინც არის ხოლმე ერთგვარი კეკურცობის სურვილი, როდესაც ადამიანს ცდილობს, რომ დავშვათ გმირობად ჩაუთვალოს თავის თავს, თავისივე გამოცდილება. და ამ ანუ ეს არის სწორედ ის, რაც გამაღიზიანებელს ხდის. თუმცა ეს ნაკლებობა არის, იმიტომ რომ პრინციპში ხა რო ვთქვა, მე მახსენდება მხოლოდ აკა, რომელიც ახერხებს დისტანციიდან წერას. ანუ იმისთვის რაღაცას დაწერა აუცილებელია დისტანცია. მე მაგალითად დავწერე ჩემ ქალაქზე, ან თელავზე, რომელსაც კარგავს, მაგრამ დავწერე დისტანციიდან, ან რაღაც გარკვეული დროის მერე და გარკვეული მანძილიდან, ასე ვთქვა. იქ არის დისტანცია აუცილებელია. დისტანცია აუცილებელია. აუნთ არა მაქვს ლაპარაკი აუცი ფიზიკურ წასვლაზე, ანუ შენ შეიძლება არ წახვიდეთ ბილისიდან მაგალითად, მაგრამ ნუ შენ თავში უნდა მოახდინო ამ ყველაფერთან დისტანცირება და რაღაც წერტილიდან დაინახო და მერე დაწერო დამოკიდებულების გარეშე. როდესაც დამოკიდებულების ველში ხარ, ანუ შენ ხდები ასე ვთქვათ მოქმედი პირი, რომ ეს ახდენს ძალიან ცუდ გავლენას უკვე ლიტერატურაზე. ასეთია ბეროუზი. არა, ბეროუზი ასეთი არა. ის უკვე გამიჯნულია. კლიანად გამიჯნულია. მე ვხედავ, რომ გამიჯნულია, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს ტექსტი დაწერო გამიჯნვის გარეშე.
შეიძლება ანუ შეიძლება ვიღაცამ თქვას რა ბიოგრაფიულად ეს ისე არ იყოს, მაგრამ ნუ ადამიანის შინაგან სამყაროში მიმდინარე პროცესი ჩემი აზრით არის ესეთი, რომ ის გამიჯნულია და ამ გამიჯნიდან წერ ზუსტად და ამიტომ არის რომ არ არის პროპაგანდისტული, ხო, რომ არ დავშტ არ გაიკეთოთ არ არის, ან გაიკეთეთ არ არის, ან აბსოლუტური დისტანცია. That's where old George found himself out there at the crossroads of Mold. გიორგი გზაჯვარედინზე იდგა ეშმაკის ტყუებით ხელში. ეს მისი ტყუებია და იქით გაისვრის საითკენაც უნდა, მაგრამ ყოველთვის ასე როდი ხდება. What he wants to hit. But it don't always work out that way. You see some bullets is special for ზუკვიას თავისი სამიზნე აქვს. ეს შეიძლება ირემიან ვინმე ტიპი იყოს. Or a certain person. No matter where you aim, that's where the bullet დროს მნიშვნელობა არ აქვს საითკენ უმიზნებ. ტყვია მაინც მას მოხვდება. The gun turns into a dagger. დამიზნებისას იარაღი თავისით ტრიალდება იქითკენ, სადაც ტყვიას უნდა მოხვედრა. I guess old George didn't rightly know what he was doing. ქრუბ გიორგი ვერ ხვდებოდა რაში ყოფდა თავს, მაგრამ ახირება თავის იქნა და საგასახარამდე მიიყვანა. და გამოსავალი რა არის? გამოსავალი არის, რომ ეს სიცარიელე შეიცვალოს, შეიფსოს. გამოსავალი ალბათ არის ბიტნიკობაში. ანუ ბიტნიკობაში რა გაგებით, რომ მიხვდე, რომ ჩამოყალიბებული კულტურული ფორმები, რომელიც არსებობს, აღარ პასუხობს ჩვენ რეალობას. ანუ სიცარიელეს ვერ ახსენებს. ამ სიცარიელეს ვერ ახსენებს და აუცილებელია, რომ ეს ანუ მივიღოთ ახალი. ახალი რომ მივიღოთ, აუცილებელია, რომ ვიღაცამ თქვას, რომ ეს ყველაფერი არის ყალბი ძველი და აღარ პასუხობს ჩემ მოთხოვნებს. ან დღევანდელი პრობლემების უმრავლესობა სწორედ აქედან უცხო, ჩვენ ვერ ვახერხებთ. ანუ ჩვენ ისევ გვინდა რაღაცა მოჩვენებითობა, ანუ მოჩვენებითობა უფრო მოგწონს. მაგალითად, სიცარიელე შევივსოთ რაღაცა პომპეზური კონცერტით, რომელსაც რეალური ღირებულება არ გააჩნია. ვითომ ყველაფერი კარგად არის. ანუ ეს ვითომ, ეს ველი, ასე ვთქვა, ტოტალიტარული ველი, სადაც ყველაფერი ხდება ვითომ. იმდენად ღრმად არის ჩვენში გამზდა, რომ ვერ ვახერხებთ დღესაც აი ამის გახსნას. აა მათ რაც თქვენს, თქვენს რომ ყველაფერი არის ცუდად. ყველაფერი ველია თქვა. კი, კი, მათ თქვა. არა მარტო თქვენს, არამედ ძალიან ხისტად აჩვენეს. ყველაფერი არის ძალიან ცუდად და საჭიროა რაღაც ახლის მოპიკრება. ის რაღაც ახალი დავუშვათ ხა სპონტანურად ისევ გამახსენდა უელბეკის ელემენტარული ნაწილაკები, სადაც ძაფრი კრიტიკა იმ ყველაფრის, რაც მე მოყვა ზუსტად აი ბიტნიკობის ეპოქის შემდგომ პერიოდს, ანუ ჰიპების ეპოქას, რაც მოყვა დავუშვათ ნარკომანია ღირებულებების დაკარგვა, აბსოლუტური ათქვეფა, ანუ თითქოს სტაგნაცია, მაგრამ რეალურად მე აი ამ ყველაფერმა მოიტანა ნამდვილ ღირებულებებზე დაფუძნებული რაღაცეები. თუმცა რა თქმა უნდა პრობლემები გრძელდება და ეს სიყალბის პრობლემა და დაუშვათ კულტურული ფორმების მოძველება, ეს მუდმივი პროცესია და ან გამოსავალი არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ეს არის ისეთი უკიდურესად პესიმისტური ლიტერატურა, ხო? გამოსავალი არც სექსში, არც სექსი, არც ნარკოტიკი, არც სიმდიდრე. არაფერი, ანუ არაფერი არ არის არაფერი. ანუ პრინციპში ყველა ლიტერატურა პესიმისტურია რაღაც გაგებით, იმიტომ რომ ერთ ადამიანზე აწყობდა. პესიმისტურია იმ გაგებით, რომ ლიტერატურა ყოველთვის გახვედრებს, რომ არ არსებობს საზოგადოება, სადაც კარგად არის ყველაფერი, იმიტომ რომ მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია, რომ თავის თავში მიაღწიოს რაღაც ტიპის ჰარმონიას. აი ამ გაგებით კი ეს ძალიან პესიმისტურია, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის ოპტიმისტური, იმიტომ რომ გაძლევს თუნდაც მაგის მიხედვით საშუალებას. კითხვალის. ანუ ეს არის ერთი ადამიანისთვის დაწერილი ლიტერატურა, მე მაინც ვთვლი, რომ ეს იყო ერთი ადამიანისთვის დაწერილი ლიტერატურა, კონკრეტულად ჩემთვის მაგალითად. But John Dillinger, in hope he is still alive. John Dillinger იმიმედით, რომ ჯერაც ცოცხალია. მადლიერების დღე, 28 ნოემბერი 1986 წელი. Thanks for the wild turkey and passenger pigeons. მადლობას გიხდი გარეული ინდაურისა და საფოსტო მტრედის გამო, რომლებსაც ბედად ჯანსაღი ამერიკული ნაწლავების ამოტენვა ერგოთ. მადლობას გიხდი ამ ძარცველი და მავნებელი კონტინენტისათვის. მადლობას გიხდი სულ ოდნავ ჭირვეული და საშიში ინდიელების გამო. Thanks for this. მადლობას გიხდი ბიზონების თვალუწვდენელი ჯოგისათვის, რომლებიც შეგვიძლია დავკლათ და გავატყავოთ. შიგნეული კი გადავყაროთ, რათა გაიხრწნას. მადლობას გიხდი უხვად მომადლებული მგლებისა და კოიოტებისათვის. Thanks for the American dream.
მადლობას გიხდი ამერიკული ოცნებისათვის, რომელიც იმდენად გაახუნეს და გაცრიცეს, რომ უცხვი ტყუილიღა გამოკრთის მისგან. Thanks for the KKK. მადლობას გიხდი კუკლუქს კლანისათვის, ზანგების მკვლელი პოლიციელების ორდენებისათვის, ეკლესიაში მოსიარულე კდემა მოსილი ქალების მოკრძალებული, წაწვეტებული, გესლიანი, ბოროტი სახეებისათვის. Thanks for killer queer. მადლობას გიხდი ლოზუნგისათვის მოკალი გეი ქრისტეს სახელით. მადლობელი ვარ ლაბორატორიულად გამოყვანილი შიცის გამო. მადლობას გიხდი მშრალი კანონისა და ნარკოტიკების საწინააღმდეგო კამპანიისათვის. მადლობას გიხდი ქვეყნისათვის, რომელშიც არავის ანებებენ საკუთარი საქმის კეთებას. მადლობას გიხდი ჩამშვებების ერისათვის. დიახ, მადლობა ყველა მოგონებისთვის. აბა მაჩვენე შენი ხელები. მუდამ ხათაბალა იყავი და მუდამ თავს მაბეზრებდი. მადლობას გიხდი უკანასკნელი და უდიდესი ადამიანური ოცნების, უკანასკნელი და უდიდესი ღალატისათვის. Human dreams.